התחלת, מוגס על מבידה. מאמין, להגיד לך, אתה יודע, זה לי עשה אינטרס, או גם צריך לדבר, גם שלה, תעבוד בת הקונטרוליסטנט, ואתה אומר, תקלו מוכל הכי, תשתה סט, אבל מה הוא רב לי סטיס, וינסקי, תשתי צחור, אז קלה, כשדבר שיש, אתה מתפנית, זה לי עשה אינטרס, אבי סייס גלובל אולי דעת חוב יסברה לי, אתה ריסי ברה לי, הטמפרטורה מוקדת כעדר יסעצה אולי, הייתו הכי דבית, ואנשאפ, זה בא לכם בגד המצוארי, אבל גם דעת חוב עמד עשה את רוס, זה לי ענדי די ריסקי, הרי אפידמי בסדה, אבל דבי בסדה, אז טוב הרי, חכיר עד היגן, דעת צוארי, סייריוס אולי. הפרובלמה דה, הייתו ספרת גבינה, מתרסך לרדיו שצוס מנדי, אדמייני ביצ'י וירון, אם זיזגו זה מושאובה, שאי לבוא, גבי גרו פרוקה שלי, אז גאו פרוטסטי וירון, זיזגו זה מושאובה איסך, אבל אידו תודה אחלה, שם תן אסוול סבי בן, שם סבתן, את השם יצונן, יש לעשות הזדם גבי, מרם לא גיקס לא גאו, את פוליציה לבית סוד ובידיה, סמה שטות אקסית גאו לבית, סייט, עוד איסי ניבית, קוצ'י שיח לא יש מושאובן, רגי דה רגי סייר, זו לי פרובלם, ამეც უნდა ძალიან ბერვენ 1000ობით ადამიანი იღუპება თერმული დარტყმის საგან. ჩვენ და საბედნიეროდ ესეთები მე მგონი არ შეიმჩნევა და ის რომ უფრო უმწოლავად შევეხოთ ამ თემას და გავანალიზოთ, გადავწყვიტეთ რომ სწორედ ამ დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი მოიწვიეთ ჩვენთან და ამეც უნდა საკმაოდ კვალიფიციურ განმარტებას მიიღეთ, რითი უნდა დაიცვას თავი ადამიანმა ესეთი მოჭარბებული სიცხის გამო. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო ამილად ჩემთან სტუმრობისათვის, ჩვენი მაყურებლები ამეც უნდა დობით არიან თქვენ და მე განწყობილი და რა უნდა გააკეთოს რიგით მოქალაქემ. მე სტატისტიკით ვიცი რომ მოხუცებისთვის არის ეს საფრთხის შემცველი და ბავშვებისთვის. შუახნის თაობის ადამიანები რაღაცა არის იმუნიტეტი ქშველის თუ რა ქშველის და აი რა პრევენცია უნდა მოახდინოს ადამიანმა თავის დღის ეს რიგში რა უნდა შეცვალოს რომ თავი აარიდოს თერმო დარტყმას იქნება თუ სხვა არასასიამოვნო გამოვლინებებს აი ამ სიცხისაგან. მადლობა რომ გესტურე და ეგება დავაცხოვროთ ჩვენი მაყურებლები რომ კატასტროფული სიცხე ნამდვილად არ აღვა. დიდი მადლობა ბატონ დავით მოწვევისთვის. მოგესწრებათ რომ საფხულის დადგომისთანავე ჩვენ როგორც წესი დაავადებათა კონტროლის ცენტრი ყოველთვის ივნისის დასაწყისში ვაქვეყნებთ ჩვენს ვებგვერდზე და Facebook-ის გვერდზე შესაბამის რჩევად არიგებებს და რეკომენდაციებს მოსახლეობისათვის თუ რა არის მოსალოდნელი საფხულში. როგორ უნდა დავიცვათ თავი სიცხისგან და ასევე იმ რისკებისგან, რომლებიც შეიძლება განვითარდეს მაღალი ტემპერატურის გამო, ასე ვთქვათ, გახშირებული დაავადებებისგან. ამ თვალსაზრისით აბსოლუტურად სწორი ბრძანებთ, რომ მაღალი ტემპერატურისადმი განსაკუთრებით მოწყვლადი არიან ბავშვები და მოხუცებულები და ასევე ქრონიკული დაავადებებით ადამიანები. ქრონიკული დაავადებებით გულისხმობთ გულის ისემიურ დაავადებას, ანუ გადატანილ გულსისძახთა დაავადებებს, ანუ გადატანილი ინფარქტის, ან გადატანილი ინსულტის შემდგომ მდგომარეობებს, ასევე მოწყვლადი გახლავან დიაბეტით ავადმყოფები, ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებებით, ასთმა, ქრონიკული ობსტრუქციული ქრონიკული ბრონქიტი, ეს ადამიანები და ვინც მუდმივ, ასე ვთქვათ, მედიკამენტოზურ თერაპიაზე არიან ხოლმე. ამიტომ ამ ადამიანებმა განსაკუთრებით უნდა გაამახვილონ ყურადღება, რომ მაღალი ტემპერატურის დროს და როგორც მოიხსენებათ, საქართველოში ყველაზე უფრო ცხელი ამინდი არის ივლისის მეორე ნახევარში, აგვისტოს პირველ ნახევარში და ეხლანდელი პროგნოზისაც როცა დღეს ჩვენ დილას პრეს კონფერენციას ვატარებდით, მე კიდევ გადავამოწმე გარემოს სააგენტოს ვებგვერდით თუ რა არის და მომავალი 10 დღის განმავლობაში ტემპერატურა იმერყევებს დაახლოებით 33-37 გრადუსის ფარგლებში, რომელიც რა თქმა უნდა მაღალი ტემპერატურა, მაგრამ არ არის ასე ვთქვათ ჩვენთვის უჩვეულო. თუმცა აბსოლუტურად სწორი ბრძანდებით, რომ 21 საუკუნეს გახლავთ კლიმატის ცვლილების საუკუნე, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული გლობალური დათბობის საუკუნე და დღეს საერთაშორისო სამედიცინო საზოგადოებაში ხშირად არის ეს მსჯელობა, რომ 21 საუკუნის გლობალური მედიცინის და გლობალური ჯანდაცვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა გახლავთ სწორედ კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული დაავადებები, რომლებიც შეიძლება განვითარდეთ და ასეთი ბევრია. მოიხსენებათ ყოველწლიურად ერთი ახალი ვირუსული მაინც დაავადება ჩდება, რომელიც სწორედ დაკავშირებულია იმ მუტაციებთან, იმ გარე ფაქტორებთან, რომლებიც იწვევს ამ მუტაციებს, რომლებმაც შეიძლება სრულიად ახალი
ვთქვათ, ბაქტერია, ვირუსი წარმოშვას, რომელმაც შეიძლება აქამდე უცნობი. რა თქმა უნდა, საქართველოს. საქართველოში კი არა, ეს გლობალურად არის. გლობალურად არის ეს საფრთხე, მაგრამ. შეთან გონეს გადამფრენი ფრინველებისგან შეიძლება რაღაცა წარმოიქმნას. Ну, ეს, დიახ, ეს შეიძლება ასევე გადამფრენი ფრინველებისგან პირველ რიგში თვითონ ფრინველთა დაავადებები და მეორე არის დაავადებები, რომელთა ჩვენ ზოონოზებს ვეძახით, ანუ რომლებიც ცხოველიდან ან თუ ფრინველიდან გადადის ადამიანზე. აი თქვენთვის ცნობილი კატმის გრიპი ყველასთვის, რომელიც თქვათ ძალიან საშიში დაავადება, რომელიც თქვათ ადამიანს არ ემართება, მაგრამ ემართება განსაკუთრებულ შემთხვევაში, თუ ახლო კონტაქტი აქვს ფრინველთან, ის ფრინველის დაავადებაა. მაგრამ არავინ არ იცის, როდისმე თქვათ აი ამ სწორედ გლობალური დათბობის პირობებში ხომ შეიძლება რომ რაღაც მუტაცია მოხდეს. მაგრამ თვითონ უშუალოდ მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ და მოუწოდებ მოსახლეობას განსაკუთრებით ხალხს უსვამ მოხუცებს, მშობლებს ბავშვებისას და ქრონიკული დაავადებებით ამანტყოფებს, რომ იყვნენ ამ პერიოდში შედარებით ფრთხილად. რა არის ეს სიფრთხილე? ეს სიფრთხილე გახლავთ ის, რომ თავი მოვარიდოთ საგარამზეზე გარეთ ყოფნას, უფრო თუ გასეირნება გვინდა ფუჩაში ვისეირნოთ საღამოშიამს ან დილით ადრე, ხშირად გავგრილდეთ, ასე ვთქვა, დავიბანოთ, შევისხათ წყალი. სიფრთხე მეტი უნდა მიიღოთ. სიფრთხე აუცილებლად უნდა მიიღოთ, თუ ჩვეულებრივად ვიღებთ, ვთქვათ, ლიტრა ნახევარს დღეში ან 2 ლიტრამდე, სასურველია რომ მეტი მივიღოთ სიფრთხე და მივიღოთ ის გრევ, ვთქვათ, მდგომარეობაში. ასევე სასურველია რომ ვიკვებოთ ცოტ-ცოტა და ხშირად და რა შეიძლება მსუბუქი საკვებით უფრო მეტი ხილეული, ბოსტნეული ამ დროს და არა ძიმე საკვები, ასე ვთქვათ. მე არა, ვთქვათ, ძიმე საკვები და კიდევ ერთხელ ხას უსვავ ის ადამიანები, ვისაც თქვათ აქვს გარე სამუშაოები, ამ დროს შეეცადან რომ ეს სამუშაოები შეასრულონ შედარებით გრილ პერიოდში. რასაც გამოქვეყნდა მოგხსენებათ ამ დღეებში, ასევე პროფკავშირების განცხადებაც იყო და ეს ახალი არ არის, შარშანაც იყო ეს განცხადება, შარშანწინაც კი მეც მის ისინი იცავენ ადამიანის შრომის პირობებს და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ არავითარი საერთაშორისო რეკომენდაცია გარე ტემპერატურისთან დაკავშირებით, სამუშაოს შეწყვეტისთან, მასთან დაკავშირებით, ვთქვათ, სამუშაოს, ну, ასე ვთქვათ, შეჩერებასთან დაკავშირებით, საერთაშორისო, აი, ყველაზე დიდი შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია, ყველაზე დიდი ორგანიზაცია გახლავთ გაეროს შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია. არ არის. არის რეკომენდაციები თუ სამუშაო ადგილზე როგორი მიკროკლიმატი უნდა შეუქმნას დამსაქმებელმა დასაქმებულს, რომ რაც შეიძლება სამუშაო იყოს კომფორტულად მოწყობილი. არის იქ რეკომენდაციები და მათ შორის ჩვენთანაც არის ეს ნორმატიული აქტი საქართველოში, რომელიც 2014 წელს სამთავრობო რეგლამენტით, მანამდე იყო ministris ბრძანების სახით და შემდეგ გადამტკიცდა სამთავრობო რეგლამენტით, რომ სხვადასხვა ტიპის სამუშაოებს, იმის და მიხედვით თუ ადამიანი რამდენ კილოკალორიას ხარჯავს საათში, ხო? არის მსუბუქი საოფისე შედარებით სამუშაოები, არის ძიმე სამუშაოები, თქვათ, მეტალურგიულ ქარხანაში, ან სადაც მაღალ წონის პირც ზიდავს ადამიანი და ასე და ასე შემდეგ. დიახ, ასე შემდეგ. აქ არის რომ რა ტემპერატურაზე, თქვათ, 22 ყველაზე კომფორტულად ითვლება სადღაც 25-დან 28 გრადუსი შიდა ტემპერატურა, ხოლო თუ შიდა ტემპერატურა არის 32 გრადუსზე მეტი, ამ შემთხვევაში რამდენ საათი უნდა იმუშაოს გადაბმულად ადამიანმა, რამდენ საათში ერთხელ უნდა დაისვენოს და ასე და ასე შემდეგ. აი ასეთი რეკომენდაციები არის და ეს რეკომენდაციები არის ხელმისაწვდომი ნებისმიერ და ესეთი რეგულაციები არსებობს, მაგრამ რაც შეეხება გარე ტემპერატურას, კიდევ ერთხელ ხას უსვამ, აქაც რა თქმა უნდა დამსაქმებლის ვალდებულებაა, რომ მეტად ხელი შეუწყოს თავის დასაქმებულს, რომ კომფორტული რეჟიმი ჰქონდეს. მაგრამ რეკომენდაცია იმისა, რომ თქვა 27 ან 25 გრადუსზე შევწყვიტოთ სამუშაოები გარეთ, ეგეთი არ არსებობს. მხოლოდ და მხოლოდ რეკომენდაციებს ვაძლევთ ადამიანებს, რომ ამ დროს დავიცვათ სანიტარულ ჰიგიენურ პირობებს, იმიტომ რომ იცით რომ ამ დროს იმატებს ისეთი დაავადებები, რომლებიც დაკავშირებულია წყლის საკვების მიღებასთან, ხო? ხშირად არის ხოლმე ეგრეთ წოდებული ზაფხულში იმატებს საკვების მიერი მოშხამბები, ეგრეთ წოდებული სალმონელოზი, რომელიც შეიძლება ხორცით გაჩნდეს, კვერცხით გაჩნდეს და ასე შემდეგ. ეგრეთ წოდებული ეშერიხიოზი. ძირითადად ეს დაავადებები მიმდინარეობს, მოგეხსენებათ, უბრალო ენაზურო ვიტყვით, ვთქვათ, გულისრევით, პირღებინებით, ფაღარათით და ანუ დიარეული დაავადებები. განსაკუთრებით ბავშთა ასაკში ეს არის განსაკუთრებით ხშირი, ბავშთა ასაკში დიარეული დაავადებები. ამიტომ ხელ უნდა ვეცადოთ ყველამ, რომ მაქსიმალურად ყოველთვის, მაგრამ განსაკუთრებით ამ დროს დავიცვათ სანიტარულ ჰიგიენური პირობები. რას ნიშნავს ეს? რომ ხშირად დავიბანოთ
ხელი, ხშირად დავიბანოთ ხელპირი, საკვები მივირთვათ აუცილებლად დამუშავებული, თუ წყალზე გვეპარება ეჭვი აუცილებლად გადავადუღოთ ეს წყალი სასმელად, თუ გვეპარება ეჭვი სადაც ბანაობ თქვა წყალსატევში, არასოდეს არ არის ასურველი რომ ეს წყალი გადა ასე თქვა გადაყლაპოთ და იმის ბანაობის დროს ასე და ასე შემდეგ. ამიტომ მე გირჩევთ ყოველას ჩვენი ვებგვერდი არის ncdc.g და ამ ვებგვერდზე დევს ყველა ეს ინფორმაცია, საკმაოდ ბევრი საგანმანათლებლო ინფორმაცია იდება, იმიტომ რომ ჩვენი დაავადებათა კონტროლის ცენტრის ერთ-ერთი მთავარი დანიშნულებაა, რაც შეიძლება მეტი ცოდნა განათლება შევიტანოთ მოსახლეობაში, ყოველი ზაფხულის დადგომის დროს ეს რეკომენდაციები იდება და გამეორება ცოდნის დედაო, ხო? აღიარებ კეთახოთ. არის ეს ავთანდეკლატორია, ჩვენ მეუღლეს რომ აიძულებსო 2-3 ლიტრა მაიცოდოს. აუცილებლად. ორი წესი არის. რაც შეიძლება მეტი სითხე, გრილი სითხე. 3 ლიტრა უნდა დაივიოს, აი 32 გრადუსს მოწდებაო. არ ვიცი ეს რეგლამენტაცია როგორ უნდა მოხდეს, რა უნდა მოხდეს, მაგრამ მე პაპატიეთ, რა აი ქალაქში თითქმის აღარ არის ეს მიკროშადარენებს რო იძახი. ახლა გარკვეულ დროს რაღაცა ისენი იყო, უნკანის გავსი იყო ხელს დააჭედა. სამაგეროს მივეჩუეთ ეხლა არა ბატონო ბოთშიაც შეხვდებათ ადამიანები ვინც როგორც წესი დადიან ბოთლებს ხო? დახვედით, კეთახვით. ასე საერთოდ იგივეა. იგივე ამაგეთი ბოთლებით ვიზდადეს ქუჩა არის ბაქტერიის ბუდე. რა იცით? ინდივიდუალურია მაგრამ ნაკლებად დახვედით. არ არის ეს საერთოდ 60-ე ბოთლების სიარული. აი მე მაინტერესებს. ეს საჭიროა ერთად წინა კვირას დამთავრდა ეს გამოცდები ხო? რატომ აკეთებს თავობა ამას რომ აი ესე გვიან არის ნუ მართა პიკია ტემპერატურის გადავიტანოთ ეს ივნისის პირველ რიცხვებში რატომ უნდა იყოს ამ დროს ან საერთოდ მე ხა ზუსტად არ ვიცი მე მგონი ყველა სამაშობაღის შემოულებაშია ხო ეგება ის ხელისუფლება მითავს ეს რომ მაქსიმალურად მოარიდოს ბავშვებიც და პენსიონერებიც ქალაქს ხელი შეუწყოს მაინც აი შემოულებების ახალისებას რომ ივლისის 15-დან დაიწყოს მასობრივი გასვლა შემოულებებში. მე არის ეს ხორციელდება ორგანიზაცია. სხვა ახალი ველოსიპედი არ არის. ეს ყოველთვის ტრადიციულად ჩვენთანაც უცხოეთის ქვეყნებშიც მოიხსენებათ ივლისი და აგვისტო ითვლება შემოულებების პერიოდად. სახელმწიფო უნდა შეუწყოს მე მაგალითად სახელმწიფო რაშოში ხელისუფლება ასტიმულირებდეს უნდა ამას. რომ აი თინეიჯერები თქვენ თუ გასოთ ახლა ჩვენი თაობის ხალხს ეს კარგად ახსოვს რომ თქვათ სასწავლებლებში უმაღლეს სასწავლებლებში ყოველთვის შემოულება იყო აქტიურად ივნისის 10-დან დამთავრებული იყო გამოცდების ყველაფერი სწორი ხართ რაღაცა აი ამ ხელი კორექტირებაა შესატანი აი მასობრივად აი სასურველია რომ ბებიებმა წაიყვანა შვილიშვილები სოფლა და სადმე ფაშის ზღვაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე არ ვიცი ხა ეს თქვენზე გულშესაცა დავადებით მე მგონი თითქმის უმრავლესობა არის ასაკიანი ადამიანები ალბათ თაში მართლა წაყვანას უნდა ვერიდოთ ეგრევე თქვენ მისცეთ კონსულტაცია აი ხა თქვენზე ნაიფაქტარი მე თანამშრომელი ყავს ნაიფაქტარი და ძალიან ცხელა იცი და აშკარად ვაპოვთ რომ შეწუხებულია ეგრევე აი საერთოდ აი ყველამ ეს თვითორგანიზება მოახდინა დაცეულებებში და ნაიფაქტარები ადრე გაუშვათ მოვითხოვოთ რომ ძალიან დაისვენე სწორი ბრძანდებით ეს უკვე დამსაქმებლის და ხელმძღვანელის გადასაწყვეტია რომ ამ ასე ამ ტიპის ადამიანებს გარკვეული შეღავათი უნდა მიეცეთ და მიეცეთ რა თქმა უნდა ასევე მათ უნდა ურჩიოთ კიდევ ერთხელ ხალხს უსვა ვისაც აქვს ეს ქრონიკული დაავადებები რომ რაც შეიძლება ნაკლები დრო იყვნენ გარეთ მზეზე და თუ რა თქმა უნდა გვაქვს ამის საშუალება რომ გავიდეთ ქალაქიდან ამ დროს, გავიდეთ უფრო გრილ ადგილზე, გავიდეთ იმ ადგილზე, სადაც თქვათ, მათთვის შედარებით კარგი მიკროკლიმატია, მაგალითად გუსის ძაფრა დაავადებების ამონტყოფებისთვის, საქართველოსში რამოდენიმე ასეთი შერჩევითი ძალიან კარგი საკურორტო ადგილებია, იგივე ტრადიციულად ეს ხალხი ჩვენ თავის დროზე როცა მე ვეკი მოგდი აშენ მათ ურჩევდით ხოლმე წასულში წასულიყვნენ ქობულეთში წასულიყვნენ აფხაზეთში წასულიყვნენ აფხაზეთს კარგია რა თქმა უნდა რა თქმა უნდა აფხაზეთის მიკროკლიმატი აფხაზეთის სანაპირო ზოგადად ითვლებოდა ამ ადამიანებისთვის და განსაკუთრებით ქობულეთის მიკროკლიმატი ითვლებოდა ამ ადამიანებისთვის ერთად და ყველაზე კარგი გულსის ძაფთა დაავადებებისთვის სანატორიუმები სწორედ იმ პერიოდში ჰქონდა ზღვისპირეთში ჰქონდა იმ პერიოდში თუმცა საშუალო მთიანი ესე იგი თქვათ 1000-1200 მეტრის ფარგლებში 800-დან 1200 მეტრამდეც ასევე ძალიან კარგია. კარგია რა. ეხლა მაგალითად საშუალო სიმაღლე რაჭის არის 650. ამეთე არა საშუალო რაჭის ცოტა მეტია. გაჩნია ქვემო რაჭას ამბობთ თუ აი ეს ქვემოდა დედაცილება ხო ხო 10 კილომეტრში ქვემო რაჭაა. კი ეხლა ონის ზევით არის მაგრამ
ის რა ქვია ამბროლაური თქვენით არის და ძირითადად იმას ამბროლაურში ისვენებს 650 არის ამბროლაური 670-მდე არის ზოგად გილებში აი ეს ახლა ეს ცნობილი რო არის რა ქვია ნიკორწმინდა ეს თუ არასწორი 900 მეტრი არის არ არის მაგარი აი მე მახსოვს აი მაღალია რაჭის კურორტებიდან მაგალითად შოვი შოვი 1600 მეტრია და იქ ურჩევდით ჩვენ ხოლმე განსაკუთრებით ბავშვებს განსაკუთრებით რესპირაციული დაავადებებით აი ასთმური ბრონქიტები ისე როგორც ბახმაროს ისე როგორც თქვათ ბახმაროს ბრონქების ისა ძალიან კარგია ბავშვების ისე რომ ნიჟობია რაჭა ბახმაროს თუ აბასტომანი ერთი რანგი. არა, რატო ნესტიანობის განსხვავებით. შარა, შრალი ჰავა, თანაც, ნუ განსხვავებით ბახმაროში ნაკლებია ციცუნარი, თქვათ, შოვსა და ბახმაროში მეტი გვაქვს ციცუნარი, აბასტუმანში დიახ ბახმაროში ნაკლებია. აბასტუმანში სუბტროპიკებია, ბახმაროში ტენია, ძალიან დიდი ტენია ბახმაროში. კენი ნისლები დგას. ეგ ის ვიდამ მონაბედი ტენია. ძალიან, მაგრამ მაინც მშრალი. ბავშვებისთვის იდეალური სამი წერტილია. აი ეს ამობენ აი ეს ბაკურიანი რა თქმა უნდა ტრადიციულად ასე მიკროკლიმატი ძალიან კარგი ქონდა ჩვენ ამ ტიპის სანატორიუმები, ბევრი ქონდა თქვა ჩუმათელეთში, აი სურამის მიკროკლიმატია ძალიან კარგი, მაგრამ თვითონ სურამი კი არა, ეს სურამის მარჯვნივ ჩუმათელეთში ჩუმათელეთში რასაც ეძახიან. დიახ, თვითონ ბაკურიანში ქონდა ხო ბავშვებისთვის და ბაკურიანი არის ერთი საუკეთესო ხარია საშინელება. აი მე თავის დასვა შეიძლება რა ისე კი მე ბადეები არის აი ეს ზაფხულის პრობლემაა ბატონ დავით და მოსახლეობამ უნდა გაითვალისწინოს ზაფხულში რა დაავადებები გარდა ამ განაცდავის დაავადებებისა რას უნდა ვერიდოთ კიდე და ესეც თქვა ჩვენს ინფორმაციებში ყოველთვის ჟღერდება ზაფხულში და წყლის ცხელ პერიოდში ხშირდება დაკბენები ძაღლის ой, сколько ამდროს იცის. ეახ, ბევრი, აი, ამიტომ რომ ამოიღებთ მაგალითად ჩვენთან სტატისტიკას, დღეს წელს საბედნიეროდ ჯერჯერობით ხმა დაგვიფაროს მერთმა, არც ერთი ცოფი შემთხვევა არ აქვს ქვეყანაში, მაგრამ დაკბენების ისტორია პიკი ვეცი. ეახ, დაკბენების რაოდენობის პიკია ხო. ხო, აი, ამიტომ იმას გეუბნებით, რა, ამ დროს უნდა ცოფი ვრცელდება. კი, ვრცელდება დაკბენების რაოდენობა იზრდება. თვითონ ცოფის შეპრობი ცხოველთა რაოდენობა. და ანუ რისკი მეტია, დამიგე, რისკი მეტია. იმიტომ რომ ჩვენთან ცხოველებში ცოფი სამწუხაროდ გვაქვს, ამიტომ ამ გადადების, დაკბენით გადადების საშიშროება მეტია. ისევე როგორც ზაფხულში სხვა მწერებით გადადების რისკი იმატებს, თვითონ მწერებით, აიგივე თქვა, ქვეწარმავლებითაც თქვა დაკბენების რიცხვი მატების რისკია, მაგრამ ამ ხრივ შედარებით შვიდათა ვართ, იმიტომ რომ დაცვის საშუალებები ქვეყანაში ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინა საკმარისი რაოდენობით არის. ვაქცინა არა, მხოლოდ აი ეს მეგონი რა სა, აი თვითფინავით ადრე 100-მდე ხოლმე. კი, ეს როცა მალარიის საწინააღმდეგო ღონისძიებები მიმდინარეობს. რაღაცა გულიფიქროთ რა, ამირან ბატონო. წელს სერიოზული ღონისძიებები ტარდება. კი, წელს სერიოზული ღონისძიებები ტარდება, ახლა ჩვენმა ცენტრმა სამთავრობო დავალება იყო და ნუ საკმაო რაოდენობით შეიძინა ერთ-ერთი ასეთი ნიფთიერება სპეციალური სოლფაკი ქვია სოლფაკი ძილი ხის ბატონობი რა საკმაოდ რომელთან არჩის ეს მოყოლებული ფოთიდან ბათუმის ჩათვლით იქ სადაც აი ეს სახლების ხდება ეს ხდება ძირითადად სანდაფების და შიგნით ანუ სახლთა შიგნით არა გარეთ თქვა თვითონ ის სხვა ნივთიერებით მუშავდება ამას სოფლის მეურნეობის სამინისტროს და გარემო აკეთებს ჩვენ ყველა ნესტიან სარდაფებს ნესტიან თქვა ის სადაც კოღო და ეს მწერები შეიძლება ბუდობდნენ ესენი მუშავდება და ეს გაგრძელდება მთელი ზაფხულის განმავლობაში. მაგრამ ვინც მეტავს ამ გეოგრაფიას სად რა დაისხას? რა პრობლემებია? ეს ძირითადად წდება ჩვენი რეკომენდაციები მოდის დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან, იმიტომ რომ ჩვენ მოგეხსენებათ დასავლეთ საქართველოს გახდათ მალარიოგენული ზონა ზოგადად ისტორიულად საბედნიეროდ ჩვენ 2008 წლისთვის მოვახდინეთ ჯერ კიდე პირველად ელიმინაცია მალარიის მოხდა 70-იან წლებში. შემდეგ ისევ 90-იან წლებში ისევ წამოვიდა ხელმეორედ მალარია, მაგრამ ძალიან დიდი ძალისხმევით 2000 მე მგონი 10-ისთვის ესე მახსოვს მოხდა სრულად ადგილობრივი შემთხვევების ელიმინაცია. დღეს თავისუფალი ვართ მალარიისგან.
მაგრამ საშიშროება შემოტანის, იმიტომ რომ ტურიზმი მოიხსენება და შემოტანილი შემთხვევები შეიძლება იყოს. ამისთვის უნდა კონდეს ყოველთვის მედიკამენტი, რომელთაც მკურნალობ მალარიას და მკურნალობა ეფექტურია თუ დროზე დაიწყებ და ამავე დროს სწორედ ეს პროფილაქტიკური სამუშაოები უნდა ჩატარდეს. როგორც წესი, ყოველ გაზაფხულზე და შემოდგომაზე ჩვენი ცენტრის შესაბამისი სამსახურები რაიონებში და რეგიონებში აკეთებენ სოლფაკიდ და სხვადასხვა კიდევ სხვა ნივთიერებებით დამუშავებას ხას უსვამ. თვითონ სახლების და იმნესტიანის არდაფების, სადაც შეიძლება ეს ძირითადად არის ამ მალარიოგენულ ზონებში. ასეთი გვაქვს დასავლეთ საქართველოში, აი ფოთიდან მოყოლებული ქვემოთ, კოლხეთის დაბლობი, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში ამ თვალსაზრისით გამოირჩევა ლაგოდეხის რაიონი, რისკით, დედოფლისწყაროს რაიონი და კიდე რამოდენიმე კახეთის რაიონები და აქედან გამომდინარე ამ რაიონებშიც ხდება ეს დამუშავება. შეიძლება ერთი ისა ეხა რადგან თქვენ ასე თქვა რეკომენდაცია ანუ სხვას თქვენ ადგილს და მიიღეთ ჩემი მოქალაქის, რიგითი მოქალაქის თხოვნა, რომ გაითვალისწინოთ. რაღაც აი, აი ახლა მიშას დროს აქვს უცნაურობები ტრიალებს და ამდენჩა ბათუმში. იქ არის თვა, არჩვენის თვასე ძახიან. აი მოკლედ რომ ვიცხრა ხალხო ეს უკრაინული რესტორანია, თვა არის რასთავარია ის არის, მუსიკალური შადრევა. იქ ბავშვებს თავი დროზე კობრები, ეს კობრები ჯუკებს ჭამდნენ ამ ყოველსი და რაღაცით რომ წინ მეთევზეობა დაუშვეს იქ საერთაღარაა თევზი და კოლოსალურად გააზრდილი არის იქ ყოველის რაოდენობა. არ ვიცი თქვენ აი თუ შესულხართ მაკდონალდში, მაკდონალდში ყოველები არიან. რაღაც ერთხელ მოგიწყიათ თურმე თუ რაღი აი რაღა მოპყურება მომხდარა მაისის ბოლოს თუ ივნისის დასაწყისში. ერთი კი რა თურმე აღარ იყო ყოველ ისევ გაშტა. აი დამეწუნებთ, აი აი ფუტკრის ხელა ყოველდღე, იქ ვერ გაიყ, აი საღამოს იმ შადრონებთან ვერ დადგენ. ძალიან დიდი რაოდენობა. მოგეხსენებათ რომ? არა, არა, მეორეც მინდა და დიდი თვაროა კიდე პარკი. პარკში არის დიდი თვა. მე მახსოვს ასლან აბაშიძე წყალი ამოქაჩა იქიდან ზღვაში გადა. ვიღაცა ისევ შეასვენა, მაგრამ მიშამ გააკეთა და ანამ სიღმერა საჭიროა. იქაც ვერ გაიყ იმდენი ყოველდღე. ან რაღაცა უნდა მოიცხას. ან ზღვის წყალი შეუშვა და მარილიან წყალში ხოლმე ვერ ავცენებს ჯუბრებს არა რაღაცა უნდა გაკეთდეს ის ფოჩის აუტარა ბევრია მართალია ბატონ დავით მაგრამ ამ შემთხვევაში კარკერო ამას აშღერებთ და იქნებ გავაშღეროთ ეგ რომ ამ შემთხვევაში ჯამდაცვის უწყება არ არის ამაზე პასუხისგებელი ამ გარე წყალსატევებზე გარე ჩვენ ავარ პასუხისგებელი ამ დამუშავებაზე ძირითადად შენობების და თქვენი შიდერეს გარე ეს არის გარემოს დასვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრეროგატივა იგივე განკარგულებით ხაში ხო ყველგან უკვე პლასმასის მილებია და წყალი სარდაფებში ახლა მგონია რომ სამე გროვდებოდეს პლასმასი ისე წებდება და ისე ხო მაგრამ იქ ტენიანობა მაღალია ხო? აა და იქ შედის კოღო. და ესე იგი თქვენ შიდა მე ესე თქვა ჩვენ პასუხისგებლობა აქვს. იგი ჯანდაც სამინისტროს უნდა ვთხოვო ესე არა ჯანდაც არა გარემოს და იმას სოფელს. სოფელს არ ამგახსოვდა ბათუმი ალბათ გარემოს და სამინისტროსა და მოაყურეთ ერთ და ორი თვა არის სულ ბათუმში და რა ბათაგეონებით არ შეიძლება ისიარული რა. მე ვიცი რომ აი უცხოელებს ნახვარ საძმეს ვეღარ განა. ეს ამუშავებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სერიოზულად იგივე აი ამ ზოლს ამუშავებს. ახლა გააკეთოთ პიკია, ტურისტების პიკია, ამერა ბატონო. მარტო არაბები არიან, იქ მაყოფილები იმხება ჩადრებით და რაკმები ვარა. დაჭმულებს პატყება. რაზე ხოდე შაბათკვირაში უბალდი ვარ იქ და უცხოელად საფრთხის შემცველია ეს. ყოველს დაფენილი. ყოველთვის საფრთხის შემცველი არის. არის ეს რადგან ამაზე საუბრობ. არის ეს თქვენს მეურნეობაში შედის თუ არა ხა? არ ვიღათ რო თქვა ესე თქვა სანაპირო ზული აი არის როგორ ვთქვა ეს მაგრამ აი დაბიძურებული არის. აშკარა ჩანს რომ აი აკვარიათა სუფთაზღალი ბათუმში ვიღათ რო თქვა სასიამოვნო არა ბანაობა. ან ერთხე და სამუდამოდ აი გძალოს აი ამ ამდინარე წყლების თქვენ ვინახეთ ანგისას და პატარა მდინარე ჩამოდის სი ანტისანიტარიის ბუდია ყველა კერძო სახლი და კანალიზაცია აქვს ეს გადის ბულვარში აი ეს ის რა არის შოპონცების ძეგლი რო აი გამოდის ეს დინარი იცით როგორი სულია რაღაცა ეს მოსაშორებელია ეს ან გასაფილტრია რაღაცა გასაკეთებელი მე მგონი ის პარკი სადღაც 20-30 მილიონი დაუჭდა ჩვენს ქვეყანას ეხლა ეს ფანტასტიკური მუსიკალური შადრევნები მე ბოლოსში გეუბნებით ბათუმის ბოლოს. ძალიან ცოტა ხალხი გადის იმით რომ სუნია აუტანელი იქა. არ ვიცი, აი ეგება მაგალ არ ვიცი ან აჭარის თვარობა უნდა იზრუნოს, ან არის გარემოს დაცვის სამინისტრო, ან ჯადას სამინისტრო. ის დინარი არის, აი ესეთი ბინძური დინარი არ მეგობრება საქართველოსი რა.
Ну, ეს ზოგადად მოგეხსენებათ პრობლემაა ქვეყანაში. Мы ხელობაში მაქვს წყალს საკანალიზაციო სისტემები. Амхрев, ратко он даст азурно. А ведь из Минахия, по Динарише. Эти периоды иго и гахсот, албат периоды. Когдасац арсебобда санитарული самсахури, машин ის აკონტროლებდა ამ საკითხს, მაგრამ შემდგომ სანიტარული კოდექსი რო გაუქმდა ქვეყანაში 2005 თუ 6 იყო, ამის შემდეგ ეს ფუნქცია გადანაწილდა სამსამინისტროს შორის, ეს გახლავთ ჯანმრთელობა, ეს გახლავთ სოფლის მეურნეობა და გარემო. ამ რეკრეაციულ წყლებზე, რასაც თქვენ ფსანთ და რა თქმა უნდა, მთელი რიგი ფუნქციები, ეს არის урბანიზაცია და ადგილობრივი მართლობის ორგანოები. ეს რა თქმა უნდა, აი ეს რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს არის ერთიანი პოლიტიკის საკითხი და განსაკუთრებით ბათუმი როგორც ჩვენი ტურისტული ყველაზე დიდი ინფრასტრუქტურა ყველანდელი ქალაქია საკითხი და პირველ რიგში და ეს ადგილობრივი მართლობა ეს საკითხი უნდა. რაც შეეხება ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ეს ანტისანიტარია არის მთელი რიგი დაავადებების ბუდე და სანიტარული ზოგადად წესრიგი ქვეყანაში დასამყარებელია, მაგრამ ეს არ არის არც ერთი, თქვათ, ერთი უცხების პასუხისგებლობა. ეს არის მრავალსექტორული პასუხისგებლობა, სადაც უნდა კოორდინირებული მუშაობით ხდებოდეს ეს. სამართული ფონი ახლა მე შესვენების დროს გითხარით ველოსიპედით დავდივარ ხოლმე ბელსა და აი თუ გნებობთ ექსპერიმენტი ჩანდა, თქვენი უბანი არ არის. გარემოს დაცვის მიდის თო. Თუ ველოსიპედს ეარული არ შეუძლია მოაჟოს თავის მანქანას და გავიდეს ანგისასა და ადელიას შემდგომ არის უზარმაზარი ნაგავსაყრელი. და ეს ბულვარი გადის ჩოროხამთან. აი პერდადგებით ისე სონია. დაახლოებით 10 ჰექტარი თუ მეტი არა უჭირავს ნაგავსაყრელს და მე რაც აი სურათიც ამა გადაღეული თუმინის სურს ვაჩვენებ, მინიმუმ 3-4000 თოლიები დაფრინავენ ამ ნაგავსაყრელს. ეს თოლები გადამდები არიან დაავადებების. აი ამ ნაგავსაყრელზე რაღაც აი გონივრული გამოსავალი უნდა მოინახოს. რა ჩვენთან გდანში იყო საშინელება და ახლა რილოშია იგივეა იქაც. მე როგორც ვიცი ბატონ დავით, მუშავდება სერიოზული პროგრამა გარემოს დაცვის სამინისტროს და სამსათავეში ნარჩენების მართვის ქვეყანაში. ეს მარტო იმ ადგილის არ არის. ამაში სერიოზული დონორული დახმარება არის ახლა. თეორიულ დონეზე არა, ტექნიკური დახმარების თვალსაზრისით. საკმაოდ ინფორმირებული ვარ ამ საქმეში. საფარის გოგითოფაზე 3 წლის წინ ეჩხუბებოდა ძებთავრობას, რომ გერმანიიდან ჩამოვიყვანეო ნაბიჯის გადამამუშავებელი ქარხნის ინვესტორიო და გააგდეს რა აქედანა. ქარხანა საჭირო. აი რა არის ცით? იყრება ტრაილერებით ნაგავი და ბულდოზერი აქედიკით მიმოფანტავს. ეს არ არის ნაგვის დამუშავება. ნაგავის უტილიზირება საჭირო. და ბოლო-ბოლო ეს დაცვა მინიმუმ ყველაზე ცუს შემთხვევაში. თანი მესამედი უნდა დაიწვას ეს ორგანული და 1000 იქზები ასეთ. ჩვენ ასეთ ის გაკეთებული. რა მეტნაკლებად ჯერ ბევრი პრობლემაა, მაგრამ ჩვენთვისაც აი ჩვენ ეგრეთ წოდებული სამედიცინო სფეროა ქვედულობაში, სამედიცინო ნარჩენებზე ვლაპარაკობთ ხშირად. მეტნაკლებად ვამბობ რომ მოწესრიგებული. მეტნაკლებად, იმიტომ რომ სამანტყოფოებიდან ნარჩენების გატანა, მათი ახლა ინცენერატორებში დაწვა შემდგომ, რომელი დაწვას ეხება. ეს მოგვარებულია, ალბათ. მოგიხრათ რომ ახლა სრულად არის მოგვარებული, რა თქმა უნდა, არა, მაგრამ შედარებითია ყველაფერი. ამიტომ ახაც სერიოზული ნაბიჯები იდგმება. არის ზოგადად ნარჩენების მართვის პრობლემა ქვეყანაში და ამას კანონია მიღებული. არის შემდგომ სამედიცინო ნარჩენებიც, რომელიც უკვე ჩვენი ინტერესის დიდ სფეროს წარმოადგენს. მოგესალმებით ნახმარი შპრიცები, ნახმარი გეთახვეთ პრობლემა. ეს ახლა ალბათ უკარგად თქვენ მაინც მოაგვარებდით, მაინც სახელმწიფო ისაა ეს მნიშვნელობისა, მაგრამ აი თავად საერთოდ აი მაინც მინდა აი ამ თემას დავაბრუნდეთ. ხელისუფლება, ნუ გორისკა აღმასრულებელი ხელისუფლება უნდა იყოს მენეჯერი, რომელსაც უნდა დაგეგმოს ან არიდოს ქვეყანას თავი გარკვეულ ეპიდემიურ ან ესეთ კატასტროფის მომყვან აი კლიმატურ ცვლილებებს და ამავდროულად თუ არის ჩვენთან დათვლილი და უშუალო სტატისტიკა არსებობს გულშეზართა დაავადებულები რამდენი ყავს თბილისიდან ვინც უნდა გავიდეს. ამის მანიპულირება მართლა შეიძლება მე მგონი. მე მაგათია ეს სუბიექტური ვარ და წესები გაბრაზებული ვიყავ რაღაც ამ კალაზე სენსაციური ციფრი თქვა. 40 მილიონს ვაძლევთ ფეხბურთსა და აქ საერთოდ ფეხბურთელებს. 40 მილიონი. აი აბა გულშეზართა დაავადების ასე თქვა პრევენციისას რო დაიხარჯ ეს თამერწუნეთ უფრო ნაციონალური საქმე დაკეთება ვიდრე ვიცი ხა ფარმაცევტებზე დიდი აზრის არავარ ამ ბოლო 20 წლის მანძილზე მაგრამ საერთოდ ეს აფასები აქ დიდი ჯიპები დაგულობენ ბიუჯეტა რა თქმა უნდა ინახოს ფარმაცევტი მე არ მესმის ან რეგულატორი და ინახოს ხარ იქ ქვეყანა ვარ თქვენ თავად ვწარით
მე ვიცი დაავადებები, რომლებსაც არაფერი ასებს, დაავადებები არა, წამლები. ნუ ძალიან ძვირი წამალია, თუნდაც ისა. აი ძვლის დაშლის საწინააღმდეგო. არაფერი ასებს სახელმწიფო. თავობა არის პროგრამაში, არაფერ შეგავლო და ყოველ ერთი ამპულა ღირს 3400 ლარი. მაგრამ ეს უნდა მოსახლეობამაც იცოდეს და განსაკუთრებით თქვენ ხშირად ტელევიზიებმა ეს უნდა გავაჟღეროთ, ხო? დღევანდელი ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა ბოლო 3 წლის არის ეს საყოველთაო ჯანმრთელობა ერთის მხრივ. არა, არა, და მეორეს მხრივ, აი დღეს და გუშინ ჩვენთან უზარმაზარი ღონისძიებები იყო, გუშინ იყო ჰეპატიტის მსოფლიო დღე. და C ჰეპატიტის თქვათ ელიმინაციის პროგრამა რომელიც დაიწყო ქვეყანაში, ხო? მაგრამ ასევე აი ბევრი ადამიანი ბოლო 2 წელიწადში ამ საყოველთაო ჯანდაცვამ ბევრ ადამიანს მისცა სერიოზული შეღავათი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ იყო გადადგმული უზარმაზარი ნაბიჯი ჯანდაცვის ბიუჯეტის გაორმაგებასთან დაკავშირებით ახალი მთავრობის მოსვლის შემდეგ. მაგრამ დარწმუნებული იყავით, რომ ესიც საკმარისი არ არის, თუ ჩვენ ყოველწლიურად ჯანმრთელობა გახლავთ ყველაზე დიდი პრიორიტეტი განათლებასთან ერთად ქვეყნის. თუ გვინდა რომ განათლებაში არიდება, თუ გვინდა რომ ქვეყანას კონდეს კარგი და დიდი მომავალი, უნდა ყავდეს ჯანმრთელი და განათლებული საზოგადოება. მოდით რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდგომ აი რიგა ამ საკითხებს შევეხოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში აი რასაც თქვენ დღეს მიუძღვენით თქვენი განცხადება, რომ ასე ვთქვათ, მოსამოქალაქეების გაფრთხილების გარკვეული ასე ვთქვათ შეძახილები და უფიქსირეთ. გაუყვეთ ამას. ეს კარგია, რომ სეზონურ შეძახილებს სთავაზობს საზოგადოებას, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია, რომ აი მოდით რა პირველად ჯანდაცვაზე ერთხელ და სამოდოვოდ გავარკვიოთ რა. ეს ხო შველის, ეს უშველის ნაციას, ხო? რატომ არ მიდის ნაბიჯები წინ ამემართულებს? რატომ უნდა მივიდეთ იმ ბოლო სტადიამდე და 3400 ლარი რატო უნდა ვიქადოთ, როდესაც უკვე 4-5 წლით ადრე შეამჩნევ პირველად იორგანო და პირველად დაწესებულება ჯანდაცვის ამ დაავადებას იქვე აღკვეთავს. ძალიან ბევრი სერიოზული გამოწვევები აქვს ამ ფრივა აი ამ არჩევნის ხელის უფლებას. მოდით რეკლამაზე გავიდეთ და მის შემდგომ ამაზე ვისაუბროთ. დაგვეგონებათ.